მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, წითელი და შავი ბრილიანტები. Და რა თქმა უნდა, ალბათ ხვდებით უკვე, რა დროს ვშლი ხოლმე აი ამ ტაროს. Რა თქმა უნდა, როცა ვსაუბრობ პირად ურთიერთობებზე. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა. Ანუ თქვენი ერთად ყოფნა არ ყოფნის საკითხზე იშლება. Წითელი და შავი ბრილიანტები, მისი გრძნობები, მისი ფიქრები, მისი ლტოლვა თქვენს მიმართ, მისი სურვილი რომ იყოს თქვენს გვერდით. Ვნახოთ, შევეკითხოთ აბა ტაროს. Შევეკითხოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, რამდენად სურს ამ ადამიანს თქვენს გვერდით ყოფნა და თქვენც ამავე დროს. Რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში, დარჩენას თუ გასვლას ამ ურთიერთობიდან? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Კარგით. Ახლა აი ესეთნაირად ჩავახვიოთ ეს თქვენი ენერგეტიკა. Საითაც ვაგზავნით ჩვენს აზრებს, იქით მიდის ჩვენი ენერგია. Ეს არის აქსიომა, ეს დაიმახსოვრეთ. Მოდით ვნახოთ ახლა, როგორ ხედავთ თქვენ ორს. როგორ ხედავთ თქვენ ორს. Ტუზის გული ამოვიდა. Აბა ვნახოთ მეორე არკანი რა სიტყვის, როგორ ადასტურებს ამ ინფორმაციას. Aha. Ნახეთ, აქ ამოვიდა პიროვნება, რომელიც პარალელურ რეჟიმში არის დაკავებული თავისი ფინანსური საკითხებით. Მაგრამ არსებობს კიდევ მის გვერდით მისი თანამშრომელი, კომპანიონი თუ ვინც არის, რომელიც რაღაცას ეუბნება, რაღაცას თითქოს არიგებს. Ერთი წამი დაბა ვნახოთ. Ძალიან კარგი მეგობარი ჩანს ეს პიროვნება, რომელიც რჩევებს აძლევს ამ თქვენს პარტნიორს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Მოდი ვნახოთ აბა ეს რჩევები რამდენად გაჭრის ამ პიროვნებაზე. ძირითადად ეს რჩევები აი ნახეთ, იმედი. Აქ თქვენ გაქვთ იმედი, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. Აბა ვნახოთ, ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. Tuzis monetebi ჩანს აქ. Აქ ჩანს ძალიან კარგი ფინანსური შემოსავალი. Აქ ჩანს რომ ეს პიროვნება არის ფინანსურად ძლიერი, ფინანსურად შეძლებული. Რაღაც თანამდებობის პირი, შეიძლება რაღაც კომპანიის ხელმძღვანელი, ნუ რაღაც აი ასეთი. Ვნახოთ თქვენს გვერდით როგორ ჩანს ეს პიროვნება. Ვაი. Სანამ თქვენს გვერდით. Ესე იგი თქვენს გვერდით არის ისედაც, მაგრამ ძალიან დიდი წარმატებები ჩანს ამ პიროვნების ფინანსური. Ფინანსური წარმატებები მოდის და მოდის მისკენ. Ეს პიროვნება არის კარგი შემდგარი ადამიანი, ასე ვთქვათ, თავისი საქმის პროფესიონალი, ძალიან კარგად იცის თავისი საქმე და წარმატება წარმატებაზე მოდის. Მოდით ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ მისი ფიქრები, მისი ინტერესი თქვენს მიმართ. Როგორ ხედავს ტარო წითელი და შავი ბრილიანტები? Როგორ ხედავს ტარო წითელი და შავი ბრილიანტები? მისი სურვილი რომ იყოს თქვენს გვერდით და თქვენ რომ იყოთ მის გვერდით. Ნახოთ აბა როგორ ხედავს. ამ ადამიანისთვის პრიორიტეტი არის ფინანსები, მარტო საქმიანობა, მარტო ფინანსები. Ვნახოთ თქვენ რა ადგილი გიჭირავთ მის ცხოვრებაში. აი ხო არის რომ ვიღაცისთვის მაგათად მნიშვნელოვანია რომანტიკული ურთიერთობა, ქალებში გართობა, ასე ვთქვათ, სეირნობა ქალებში, ხო? Და ვიღაცისთვის კი ფული, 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 კარიერა, ბიზნესი და ასე შემდეგ. აი ამ ადამიანისთვის პრიორიტეტი არის ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. Მოდით შევეკითხოთ თქვენ რა ადგილი გიკავიათ ამ ადამიანის ცხოვრებაში. შეყვარებული ქალბატონი. Შეყვარებული ქალბატონი, აი თლიანად,
ძალიანაც თელის სულით და გულით ხარ თქვენ შეყვარებული. Ეს არის სათნო ქალბატონი, მიმზიდველი, შესანიშნავი იმიჯით, შარმით და ასე შემდეგ. Განათლებული, ინტელექტუალური ქალბატონი, საყვარელი ადამიანი, სათნო. Თქვენ შორის არის აი ესეთი რომანტიული ურთიერთობა. Საცხოვრებელი ემოციებით, ფლირტი, აქ კიდევ წერია შეყვარებულობა. Intimuri siahlove, mizidulupa, chansa gretve, sačukrebic, sasiamonu sačukreb. Aris danishune, danishunac, agretve, naheda jakceria iz polaperi, danishune iz karti, airom mi vaše parebuli, mama gacita, kalstrom danishnav sahazai, okros pečetrom mi utan sahazai. Moklet seriozulat ari polaperi, zanien seriozulat, mindaru aizit salki gadavdu esori. Da, ეხლა შევხედოთ როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას მომავალში. თქვენს ბედნიერებას როგორ ხედავს მომავალში შევხედოთ. Ერიდეთ პიროვნებას. Რადგანაც ეს ძალიან ბუნებრივია. Ძალიან ბუნებრივია, როცა ბედნიერად გრძნობს ადამიანი თავს, იქვე შეიძლება რაღაცა წყალქვეშა დინებებიც იყოს. Შეიძლება კი არა ყოველთვის არის წყალქვეშა დინებები, ბოროტი შურიანი ადამიანები. Ამიტომ ყოველთვის ფრთხილად იყავით თქვენს ბედნიერებაზე ისაუბრეთ ცოტა. Ეს არის ღვთის მადლი, რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში. ბედნიერება თქვენ გეკუთვნით. Არ არის საჭირო ამისი აფიშირება. Არ არის საჭირო ამაზე საუბარი თქვენს მეგობრებში. Არ არის საუბარი. თქვენთვის არის ეს შეინახეთ თქვენთვის. Აი როცა დაოჯახდებით, როცა გასერიოზულდება თქვენი ურთიერთობა, მე ისედაც ყველა დაინახავს ხო ესეა. Და ამიტომ რა საჭირო ამდენი ლაპარაკი, რატომ და გახარჯოთ ეს ენერგია ამ ლაპარაკში. Შევხედოთ აბა როგორ ხედავს. Ცოტა არ იყოს ღელად, ცოტა არ იყოს ნერვიულობთ, იმიტომ რომ ეს სიტუაცია იმდენად როგორ გითხრათ, ნათლად გესახებათ მომავალში, იმდენად ხართ დარწმუნებული, რომ ესე იქნება, როგორც მე გითხარით, რომ ერთად იქნებით თქვენ, რომ შეიძლება ითქვას, რომ აი ეს გმართავთ თავიდან ბოლომდე. დესტრუქციული ძალაა, თქვენ ნერვიულობთ და გეშინიათ, რომ თქვენგან არ წავიდეს ეს ბედნიერება. Აი აქ უკვე ძალიან შეცდომას უშვებთ, იმიტომ რომ რისიც გვეშინია, ზუსტად ის მოდის ჩვენთან. გესმით? რისიც გვეშინია, ის მოდის. იმიტომ რომ სარგისებური პრინციპით მუშაობს. სამყაროს დაუწერელი კანონია ეს. რისიც გვეშინია, ის გვემართება. რაზედაც ვფიქრობთ, ის მოდის. სადაც მიდის ჩვენი აზრები, იქ ვიმყოფებით. Და აი ასეთი რაღაცები, ეს უნდა დაიმახსოვროთ. ეს არის როგორც ანბანი, რაღაც აი ისე უნდა ისწავლებოდეს. Მოდით ნახოთ, რას მოგიტანთ ეს ადამიანი თქვენ. Რას მოგიტანთ? Თუმცა ნერვიულობა ჩანს, ემოციური გარღვევა ჩანს, კი ბატონო, როგორ არა, რა თქმა უნდა გამოჩნდება ასეთი პიროვნება და თქვენი ბედი უნდა იყოს ეს პიროვნება, რა თქმა უნდა ნერვიულობა ჩანს. Აი ნახეთ, კითხვის ნიშნები გაქვთ რაღაცნაირად, რომ როგორ ვიქნები, ასე ერთად ვიქნებით თუ შორშორ ვიქნებით. Აბა შევხედოთ. Კარგით, ეხლა შევეკითხოთ კიდევ და ასე დავასრულოთ ეს იყოს აქ. Აბა ნახოთ სამი კარტი, რა სიტყვის. Სამი კარტი რა სიტყვის თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს ერთად ყოფნაზე, რა სიტყვის? Სამი კარტის ინფორმაცია. Მესამე პიროვნება ძალიან უხეშად ერევა. ისევ ფინანსური რაღაც საუბრები ჩანს. ეს ადამიანი ძალიან სერიოზული პიროვნება, თქვენზე შეყვარებული ადამიანი, შემდგარი მამაკაცია, სერიოზული პიროვნება და სხვათაშორის უცოლო, ამ ეტაპზე უცოლო. Წარსულიდან ჩანს თქვენი იმედგაცრუება, მაგრამ ეს გადის და აღარ უნდა იფიქროთ ამაზე. Ისევ ჩანს თქვენი დესტრუქციული ენერგიები და ფიქრები აკონტროლეთ. Ისევ გვერდზე გიდგათ აი ეს ფინანსურად ძლიერი პიროვნება და ისევ ჩანს აი ეს ტკბილმწარე ურთიერთობა. Და მე მაინტერესებს ახლა აი ამ წელს როგორ ხედავთ თქვენ დაოჯახების პერსპექტივა.
am celos rogor khedavt tken da ojakhebis perspektiva ma interesebs. Amas shekhadet. Ai. Tuzis guli da ojakhebis perspektiva. Marcha. Me mets agara movileb. Ar gavaphuchib am informatsias. Da es igos programa tkventvis rom წელს იმუშავებს აი ეს თქვენს პირად ურთიერთობასთან ურთიერთქვენს პირად სამყაროს თქვენს პირად სფეროში როგორც აი კონკრეტულ პიროვნებასთან დაოჯახების პროგრამა რომ ეს პიროვნება იყოს თქვენს გვერდით სულ შეინახეთ დასკრინეთ შეინახეთ და ნუ აჩვენებთ ნურავის სანამ შეინახავთ კარგად დააგვირდით ინფორმაციას შინაარს ხედავთ ალბათ ხელებს ორი ადამიანის ხელებს და ხელში უჭირავთ გული, ხო, გული არის სიყვარულის სიმბოლო. Და შემდეგ შეინახეთ ისე, რომ ნუ აღარ შეხედოთ, იყოს ეს, იმუშავებს ეს ფენგშუის პრინციპით, იმუშავებს როგორც პროგრამა, თქვენი მომავლის, აი როგორც თქვენი სამომავლო პროგრამა. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, დაალაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, როცა აი ასეთ კარგ ინფორმაციას ღებულობთ. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს. Და თითოეული თქვენი ლაიქი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, რომელი აპლიკაციაც გაქვთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Თქვენ იქნებით შემკითხველი. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, უკვე გეცოდინებათ, როგორ უნდა მოიქცეთ რა სიტუაციაში, როგორ უნდა მოიქცეთ. Როგორ შეინარჩუნოთ პიროვნება? Გაუშვათ თუ შეინარჩუნოთ, დარჩეთ თუ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან? Და მოკლედ აი ყველა შეკითხვაზე მიიღებთ პასუხებს, ასე გვეხმარება ტარო ჩვენ. Დიდი მადლობა ყველას, ვინც მისმენდით. Ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერთ ტაროს არხს, ყველას დიდი მადლობა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ისეთი მომავალი ქონოდეთ და ისეთი წელი ქონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. Მომავალ შეხვედრამდე.